მსოფლიოში სურსათის ფასები კვლავ იზრდება. სექტემბერში ფაოს ფასების ინდექსი თითქმის 33% გაიზარდა. გასულ წელთან შედარებით ფასების მნიშვნელოვანი ზრდა ფიქსირდება მცენარეულზეც, ხორბალზე, შაქარზე და ბრინჯზე. საერთაშორისო ბაზრებზე ფასების ზრდა ცხადია პროდუქციას აძვირებს. საქართველოშიც მარიამ ჭედლიშვილი გაეცნო ფასების ზრდის დინამიკას. მარიამ, რა იწვევს სურსათის გაძვირებას გლობალურად და როგორ აისახება ეს ყველაფერი საქართველოზე, სადაც ისედაც ორნიშნა ინფლაცია გვაქვს? Ხანა, ფაოს ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის ხუთ ძირითად პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვლილებას მოიცავს, წელს სექტემბერში 32.8% არის გაზრდილი. მათ შორის მნიშვნელოვნად არის გაძვირებული მცენარეული ზეთი, ცვლილება 60% აღწევს. ასევე ხორბლის ფასი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, 41% ფარგლებში. გაძვირებული არის ბრინჯი, შაქარი და ხორციც. ზებს შორის სახელდება ერთ-ერთი ფაქტორი, ის რომ მნიშვნელოვნად ეძეულის მწარმოებლებმა, მსხვილმა ქვეყნებმა ექსპორტზე დააწესეს გარკვეული შეზღუდვები იმისთვის, რომ საკუთარ ქვეყნებში სასურსათო უსაფრთხოება უზრუნველ ეყოთ. გარდა ამისა, წელს შემცირებული იყო ხორბლისა და მზესუმზირის მოსავალი. ამასთან ერთად მიზეზებს შორის სახელდება ის რომ იყო მნიშვნელოვანი იყო შემცირებული მუშახელი, ასევე იყო გაძვირებული პანდემიის ფონზე და წარმოება მსოფლიოს მასშტაბით იყო შემცირებული. საერთაშორისო ფასების ზრდა, რა თქმა უნდა, არ არის კარგი ამბავი ისეთი იმპორტდამოკიდებული ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო, იმიტომ რომ საერთაშორისო ბაზრებზე არსებული ტრენდები გარკვეული დროის შემდეგ უკვე ადგილობრივ ბაზრებზეც აისახება. როცა უკვე წლები, ერთი წელია უკვე ფასების ზრდის ტენდენცია დაიწყო საერთაშორისო ბაზრებზე, უკვე საქართველოში ვხედავთ, რომ ფასები იზრდება და კიდე უფრო შეიძლება გაიზარდოს მომდევნო თვეებში. მოლოდინები, რაც არის საერთაშორისო ბაზრებზე, არის ზრდის, იმიტომ რომ მოთხოვნა იზრდება, ამ პირობებში წარმოება არ იზრდება იმდენად, ან პირიქით რიგ ქვეყნებში, რიგ პროდუქტებზე მცირდება. საერთაშორისო ბაზრებზე ფასების ზრდა ცხადია აისახება საქართველოს ბაზარზე, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანა არის მნიშვნელოვნად დამოკიდებული იმპორტირებულ ნედლეულზე, მათ შორის ხორბალზე, რომელიც პურის წარმოებას მნიშვნელოვნად აძვირებს. ბოლო პერიოდში ხორბლის გაძვირებული ფასის გამო აიწია ფქვილის ფასმაც, რის გამოც რიგმა მწარმოებლებმა უკვე გააძვირეს პურის ფასი დაახლოებით 10 თეთრი. დარჩენილი მწარმოებლები კი თვის ბოლომდე ელიან ფუპურის ფასის მატებას. შესაბამისად, ახლა კერძო სექტორის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ თავრობას ისევ დასჭირდება ფასის შემაკავებელი გარკვეული მექანიზმების ამოქმედება. ფქვილის ფასიც გაზრდილია. სექტემბერში დაიწყო ფასიც სერიოზული ზრდა და თუ მაგალითად სეზონის დასაწყისში, ივნისის დასაწყისში ფასი იყო $240 შემოსატანი საქართველოში ერთი ტონა ხორბლის, დღესდღეობით სამწუხაროდ ეს უკვე $300 აცთა და უკვე $310-$320 ფარგლებშია, რაც საკმაოდ მაღალი და ზრდა არის და შესაბამისად ეს სამწუხაროდ ფქვილშია გადასული. თუ სეზონის დასაწყისში ფქვილის ფასი იყო $60 ფარგლებში, დღეს $70-$72-ია. ანუ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ტენდენცია არის ისეთი, რომ გარკვეული რყევები მიმდინარეობს ბაზარზე. პანდემიამ ბევრი ცვლილება შემოიტანა მსოფლიოში, განსაკუთრებით პირველადი მოხმარების პროდუქტზე, ისეთი როგორიც არის სურსათი. საკმაოდ არის გაძვირებული ფასები მარცვლეულზე, შაქარზე. ძირითადად ვთქვათ ნედლეული, როგორიც არის ვთქვათ ხორბალი, შაქარი, მათ შორის ზეთი, რომელიცაც საბოლოო ჯამში იწარმოება მზაპროდუქცია, რა თქმა უნდა, პარალელურად წარმოებულ პროდუქციაზეც ფასები არის გაზრდილი. აქვე არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ იგივე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გაზრდილი არის ფასები ნავთობზე, ბარელის ფასი საკმაოდ არის გაზრდილი. აქვე საერთაშორისო გადაზიდვები იგივე ცენტრალური აზიიდან, ჩინეთიდან თითქმის 200 რიგ შემთხვევაში 300%-ითაც არის გაზრდილი.
შეგახსენებთ, რომ ქვეყანაში უკვე ზედიზედ მესამე თვეა ორნიშნა ინფლაციის მაჩვენებელი ფიქსირდება, რომელიც უკვე 12%-ს აჭარბებს და მნიშვნელოვნად აღემატება მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს. კერძო სექტორის წარმომადგენლები და ასევე ეკონომისტები მომდევნო თვეებში ფასების კიდევ უფრო ზრდასელიან.